ახლო აღმოსავლეთის რეგიონში გეოპოლიტიკური ვითარების გაუარესებისა და ირანის მხრიდან ისრაელის წინააღმდეგ ომის დაწყების შესახებ მუქარის გავრცელების ფონზე ენერგეტიკულ ბირჟაზე ნავთობის ფასი იზრდება. ამჟამად ბრენტის ფასი $87 ფარგლებში მერყეობს, WTI-ის ღირებულება კი $84 აღწევს, ხოლო რუსული ურალსის ფასი $80-ია, რაც ერთ თვეში საშუალოდ 15%-ით გაზრდილი. მაჩვენებელი ანალიტიკოსების შეფასებით, ეს ის მაქსიმუმი არ არის, რომელსაც უახლოეს მომავალში ვიხილავთ. მომდევნო ერთი თვის განმავლობაში საკონსულტაციო ფირმა Lipwow Oil Associates-ში ნავთობის $80-მდე გაძვირებას პროგნოზირებენ. ფასის ზრდის მიზეზად ანალიტიკოსების შეზღუდულ მიწოდებას, რუსეთის ფაქტორს და გეოპოლიტიკური ვითარების გაუარესებას ასახელებენ, რაც ახლო აღმოსავლეთის რეგიონში რისკებს ზრდის. ბოლო 4 წლის განმავლობაში პირველად თურქეთმა ირანიდან ნავთობის იმპორტი განაახლა. ამის შესახებ ირანული მედია წერს. ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ისლამურ რესპუბლიკაზე დაწესებული სანქციების მიუხედავად, ნავთობის იმპორტი ირანიდან არა მხოლოდ თურქეთის, არამედ ევროკავშირის წევრი ქვეყნების, ბულგარეთისა და პოლონეთის მიერაც ხორციელდება. ევროსტატის მონაცემებით, ბულგარეთმა მიმდინარე წლის პირველი სამი თვის განმავლობაში ირანიდან 114 ტონა ნავთობიან ნავთობპროდუქტები ჩაიტანა. პოლონეთმა კი მარტში ირანული ნავთობისა და ნავთობპროდუქტების 19 ტონა ტვირთი მიიღო. თურქეთი ამერიკის შეერთებულ შტატებთან მსხვილი ბირთვული ელექტროსადგურებისა და მცირე მოდალური რეაქტორების მშენებლობასთან დაკავშირებით მოლაპარაკებებს აწარმოებს. ამის თაობაზე სააგენტო Reuters თურქეთის ენერგეტიკის სამინისტროს წარმომადგენელმა ბირთვული ელექტროსადგურების კონფერენციაზე განუცხადა, როგორც სამინისტროს წარმომადგენელმა იუსუფ ილანმა აღნიშნა, ამერიკის შეერთებული შტატები სერიოზულ ინტერესით ჩენს თურქეთის მიზნის მიმართ, გაზარდოს თავისი ბირთვული ენერგეტიკული საშუალება და აშენოს ახალი ელექტროსადგურები. მისი თქმით, განიხილება უკვე არსებული ელექტროსადგურების ახლის მშენებლობის საკითხი. ევროზონის მასშტაბით სამომხმარებლო ფასების ზრდის ტემპი შენელდა. კერძოდ ივნისში წლიური ინფლაციის დონე 2.5% შეადგინა, რაც სრულ შესაბამისობაში ანალიტიკოსების პროგნოზს. რაც ეხება საბაზო ინფლაციას, რომელიც არ ითვალისწინებს სურსათის და ენერგორესურსების ფასებს, დაზუსტებული მონაცემებით აღნიშნული მაჩვენებელი 2.9% ფარგლებშია, რაც ნიშნავს, რომ ეკონომიკის ძირითად ნაწილში ფასების დონე ისევ აჭარბებს სამიზნე მაჩვენებელს. ინფლაციის ტემპი შენელება პირდაპირ კავშირში ევროკავშირის ცენტრალური ბანკის მიერ გატარებულ მკაცრ მონეტარულ პოლიტიკასთან მოიხსენებათ. ევროკავშირში რეფინანსირების განაკვეთი ამჟამად 4.25%-ია. პოლონეთი და გერმანია თავდაცვითი შესაძლებლობების გაუმჯობესების მიზნით თანამშრომლობაზე შეთანხმდნენ. ვარშავაში გამართულ ერთობლივ პრესკონფერენციაზე ლიდერებმა აღნიშნეს, რომ ისინი ევროკავშირის გარე საზღვრებისა და ევროპის საჰაერო თავდაცვის გაძლიერების მიზნით ითანამშრომლებენ. ბერლინი და ვარშავა ერთმანეთის თავდაცვითი საშუალებების გაერთიანებისა და კოორდინირების გზით მოწინავე პოზიციას დაიკავებენ ნატოს აღმოსავლეთ ფლანგის დაცვაში. მილიარდერმა ინვესტორმა უორენ ბაფეტმა Berkshire Hathaway-ის $5.3 მილიარდი ღირებულების აქციები ქველმოქმედებისთვის გაიღო. მილიარდერის მიერ გაღებული თანხა 5 საქველმოქმედო ორგანიზაციას გადაეცემა. შეგახსენებთ, 92 წლის ამერიკელი ფილანტროპი თავისი ცხოვრების განმავლობაში ქონების 99%-ზე მეტის საქველმოქმედო მიზნებისთვის გაცემას გეგმავს. როგორც წესი, ბაფეტის ქველმოქმედების ყველაზე დიდი ბენეფიციარი Gates-ების ფონდია, რომელიც ამჟამად Berkshire Hathaway-ის $4 მილიარდი აქციებს მიიღებს. თითო აქციაზე 7.95 მილიარდი დოლარის ღირებულებით. Gates-ების მიერ 2000 წელს ჩამოყალიბებული $75 მილიარდიანი ფონდისთვის თანხების გადაცემის გადაწყვეტილება ბაფეტმა ორგანიზაციაში მიმდინარე მოვლენების მიუხედავად მიიღო. გასულ თვეში მელინდა Gates-მა ყოფილ მეუღლე Bill Gates-თან ერთად დაარსებული საქველმოქმედო ფონდი დატოვა. Gates-ების ფონდის გარდა ქველმოქმედების ფარგლებში ბაფეტი Berkshire-ის $400 მილიონი ღირებულების აქციებს Susan Thompson ბაფეტის ფონდს გადასცემს. შეგახსენეთ, Warren Buffett-ი Giving Pledge-ის ინიციატივის ხელმომწერთა შორისაა. ხელმოწერით მილიარდერები მათი სიცოცხლის განმავლობაში ქონების ქველმოქმედებისთვის გაღების პირობას დებენ. ბაფეტი Gates-ების ფონდის დაფინანსებას მომავალშიც გეგმავს. ინვესტორმა ფონდს ამ დროისათვის უკვე $43 მილიარდი შესწირა. ჯო ბაიდენის ადმინისტრაცია ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში პირველ ფედერალურ სტანდარტს შემოიღებს. იმის შესახებ, თუ რა წესები უნდა დაიცვან დამსაქმებლებმა ექსტრემალური სიცხის პირობებში, ამის შესახებ CNN-ი წერს. ამერიკის შეერთებული შტატების შრომის უსაფრთხოებისა და ჯანმრთელობის დაცვის დეპარტამენტი დამსაქმებლებს ახალ მოთხოვნებს უწესებს, რომლის ფარგლებშიც კომპანიებმა მაღალ სიცხეში საკუთარი თანამშრომლებისთვის ჯანმრთელობის რისკები უნდა დააიდენტიფიცირონ. კერძოდ, თუ რამდენად არსებობს სიცხესთან დაკავშირებული დაავადებების განვითარების რისკები. რისკის შეფასების შემდეგ კი
დასაქმებლებს მათი პრევენცია და თანამშრომელთა უსაფრთხოების დაცვა დაევალებათ. კომპანიების მიერ გასატარებელ უსაფრთხოების ზომებს შორის გასათვალისწინებელია თანამშრომლების უზრუნველყოფა, წყლითა და გრილი მოსასვენებელი ოთახებით იმ შემთხვევაში, როდესაც ტემპერატურა და ჰაერის ტენიანობის დონე 80 გრადუს ფარენჰეიტს გადააჭარბებს. 90 ფარენჰეიტის შემთხვევაში კი დამსაქმებლებს უჩნდებათ ვალდებულება 2-საათიანი სამუშაო შემდეგ თანამშრომლებისთვის 15 წუთიანი ანაზღაურებადი შესვენება გამოყონ. აღსანიშნავია, რომ ახალი სტანდარტები გავრცელდება როგორც ღია ცის ქვეშ, ისე დახურულ შენობებში მომუშავე სამუშაო ძალისთვის. ამერიკული მედია სააგენტოები აღნიშნავენ, რომ მუშათა კლასისთვის მსგავსი რეგულაციების შემუშავება დაგვიანებულია. 1992-2017 წლებში სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს ჰაერის მაღალი ტემპერატურის გამო ქართულებულ ჯანმრთელობის მდგომარეობას 815 ადამიანი ემსხვერპლა. 70,000-ზე მეტი კი მნიშვნელოვნად დაზიანდა. როგორც ბაიდენის ადმინისტრაციის წარმომადგენლებმა მედიას განუცხადეს, რეგულაცია 35 მილიონი მუშაკის უფლებებს დაიცავს, თუმცა ძალაში მინიმუმ 2026 წელს შევა. საბერძნეთმა 1 ივლისიდან კვირაში 6-დღიანი მუშაობის საშუალება დამატებითი ფულადი კომპენსაციის გადახდით დააკანონა, ინფორმაციას ადგილობრივი ტელეარხი ERT ავრცელებს. ახალი კანონმდებლობის დებულებები 24-საათიანი ცვლის სისტემის მქონე კომპანიებისა თუ ჰოლდინგების თანამშრომლებზე ასევე გარკვეული პირობების გათვალისწინებით იმ ორგანიზაციებზეც გავრცელდება, სადაც 24-საათიანი სამუშაო ციკლი არ მოქმედებს. 6-დღიან სამუშაო კვირაზე გადასვლისთვის დამსაქმებლებმა წინასწარ უნდა აცნობონ საბერძნეთის შრომისა და სოციალური დაცვის სამინისტროს, შემდეგ კი თანამშრომლებს ხოლოს შრომის ინსპექციას უნდა დაუმტკიცონ, რომ საწარმოს ან კომპანიას დამატებითი სამუშაო გაუჩნდა. 6-დღიანი სამუშაო კვირაზე ვერ გადავლენ კვების მრეწველობის, ტურიზმის, ღამისვლის, საწარმოებისა და საგანმანათლებლო დაწესებულებების თანამშრომლები. გახანგრძლივებული სამუშაო კვირის დანერგვა ნებადართულია ადგილობრივი თვითმმართველობის, საგადასახადო ინსპექციის, პოსტისა და სხვა სახელმწიფო კომპანიების თანამშრომლებისთვის, რომლებიც მოსახლეობას ემსახურებიან. მე-6 დღეს დამატებით სამუშაო საათებში დასაქმებულებს 40%-ით მეც გადავხდიან. მომავალი წლიდან საავტომობილო სამყაროში კიდევ ერთი სარბოლო სერია გამოჩნდება სახელწოდებით Extreme H, რომელშიც მონაწილეობას წყალბადზე მომუშავე ავტომობილები მიიღებენ. ეს იქნება რალი სტილის ოფროუდ შეჯიბრება, რომელიც ექსტრემალურ პირობებში მოეწყობა, მაგალითად უდაბნოში, კლდეზე, უგზოობაში ან მთაში. Extreme H-ში მონაწილეობას ისეთი წარმატებული ბრენდები მიიღებენ, როგორიც McLaren-ი და Red Bull-ია. საინტერესოა, რომ Extreme H-ში სრულიად ახალი სარბოლო სერია არ არის, რადგან ის Extreme E-ს რებრენდინგს წარმოადგენს. საქმე ისაა, რომ ამ ტიპის რბოლები 2021 წლიდან იმართება, თუმცა აქამდე წარმოდგენილი ავტომობილები 100%-ით ელექტრული იყო. თუმცა ახალ ღონისძიების ორგანიზატორები წესებს ცვლიან და ზერიას წყალბადზე ფოკუსირებულად აქცევენ. როგორც Extreme H-ის დირექტორი ალეხანდრო აჯიჯია აღნიშნავს, მათი მიზანი წყალბადის ტექნოლოგიის განვითარება და მისი ტექნიკური საშუალებების წარმოჩენა, რათა მომავალში ამ ტიპის საწვავით აღჭურვილი ავტომობილები სამოხმარებლო გზებზეც ვიხილოთ.